ხოთ აი ამ შეტევის თავარი სტრატეგია წარმოადგენთ დღეს ჩვენ და იმედი მაქვს რომ შენ შენ სპორტში არ გულისხმობდი ჩვენს ჯგუფს რომელიც აბსოლუტურად სხვა არის არა მე ექსპოსტი მანამდე დავწერე ვიდრე დღევანდელი ბრიფინგი იქნებოდა ეს პოსტი გუშინდელია ასე რომ მე დღევანდელი ბრიფინგი ჩავერთე შენთან მე და არაერთ ვისაუბრეთ და ხო ზოგადად ყველას გულისხმობდით ოპოზიციას ბატონ გიორგი თუ ეს ჩვენ გეხებოდა ეს ნიშნავს რომ ალბათ ვერაო შენი ისე როგორც საჭირო იყო ხო არა ყველას ეხებოდა მოდი მაყურებლებსაც ვეთყვი მაშინ რაზე არის საუბარი დავწერე პოსტი იმ შესახებ რომ ოპოზიცია როცა გამოდის სხვადასხვა პარტიები ყოველ დღე რაღაც რეკომენდაციებით მოსახლეობა ეძებს ჩემი აზრით უფრო ადამიანებს ვინც ამ საქმეებს პრობლემებს მოუგვარებს და ყოველდღე ჭკუის სწავლება შეიძლება მოსახლეობისთვის არ იყოს თლად მისაღები და გამახიზიანებელიც აღმოჩნდეს მეთქი და ოპოზიციას მოუწოდო რომ მოდი საქმეს გააკეთეთ და თქვენი საბიუჯეტო დაფინანსებაზე უარი თქვით და უთხარით ხელისუფლებას რომ აი ჩვენ რას ბიუჯეტიდან დაფინანსება გვაქვს გადავრიცხავთ აი ამ ფონდში კორონავირუსის ეს იქნება საქმე ძალიან ხო შევიკავოთ თავი პოპულიზმისგან და ახლა მე პოპულიზმი ახლა არჩევნებში არ ვიღებ მონაწილეობას ზღვაში წვეთი 500 პენსიონერს არ ეყოფა რა აა 500 პენსიონერს არ ეყოფა აი მაგალითად